ჩვენ შესანიშნავი ურთიერთობა გვაქვს. უკმაყოფილო ვართ, რომ ინდოეთი ნავთობს რუსეთისგან ყიდულობს, რადგან ეს რუსეთს საშუალებას აძლევს გააგრძელოს ეს უაზრო ომი, სადაც მათ 1.5 მილიონი ადამიანი დაკარგეს. რუსეთმა 1.5 მილიონი ადამიანი დაკარგა, ძირითადად ჯარისკაცები. ეს ომი არასდროს არ უნდა დაწყებულიყო. ეს არის ომი, რომელიც რუსეთს ერთ კვირაში უნდა მოეგო, თუმცა ახლა მეოთხე წელია მიმდინარეობს. მე მისი დასრულება მინდა. შესაბამისად, არ მიხაროდა ინდოეთი ნავთობს რომ ყიდულობდა. ნარენდრა მოდიმ დღეს დამარწმუნა, რომ ისინი ნავთობს რუსეთისგან აღარ იყიდიან. ახლა ჩინეთსაც იგივე უნდა გავაკეთებინო. იმასთან შედარებით, რასაც ახლო აღმოსავლეთში მივაღწიეთ, ეს შედარებით მარტივი გასაკეთებელია. ახლო აღმოსავლეთი 3000 წლიანი საკითხია და ჩვენ ის დავასრულებთ. ეს კი სამწლიანი და ვფიქრობ, მასაც დავასრულებთ. ვფიქრობ, პრეზიდენტ პუტინს მისი დასრულება სურს. ნახოთ, მასა და ზელენსკის შორის ძალიან დიდი სიძულვილია. ალბათ შეამჩნევდით. ვფიქრობ, რომ ეს პროცესს აფერხებს. And it's